საღამოშვიდობის საპარცემო ტელემაყურებლებო, დღეს რაღაც ძალიან დიდი გაურკვევლობის წინაშე აღმოჩნდი პირადად მე და ჩემი გადაცემა და თუ კონკრეტულად რაში მდგომარეობა ეს გაურკვევლობა, რაში მდგომარეობს მოგახსენებთ ეხლავე. ესე იგი გადავწყვიტე რომ სტუმრად მომეწვია მე პირადად ყოფილი ესე ვთქვათ სასულიერო პირი დიაკონი, ყოფილი დიაკონი თბილისის სასულიერო აკადემიის ყოფილი პედაგოგი ბასილ კობახიძე, თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ ეს ბატონი მონაწილეობდა ზუსტად იმ საპატრიარქოს და პატრიარქის წინააღმდეგ მიწერილ წერილში, წერილის ერთ-ერთი ავტორია, თანაავტორია და მასთან ძალიან მინდოდა, რა თქმა უნდა, გასაუბრება და უბრალოდ მოხდა შემდეგი ფაქტი, რომ ჩემმა მოძღვარმა, რომელმაც შემდეგ გაიგო, რომ მე ვაპირებდი ყოველ შემთხვევაში ამ მარხვაში ამის გაკეთება, უბრალოდ მირჩია, რჩევა არ მომცა ამისი, რომ ყოველ შემთხვევაში მე ამ თემებში ისეთი ჩახედული არ ვიყავი, ხა დავუშვათ როგორც პროფესიონალურად, როგორც დავუშვათ სასულიერო პირები არიან და ამიტომაც მირჩია, რომ კონკრეტულად დღეისთვის ეს გადაცემა არ გამეკეთებინა, გადამედოდა, ამიტომაც მე მისი რჩევა, რა თქმა უნდა, გავითვალისწინე. გავითვალისწინე, ეს იყო თუ მე არაფერი დასამალი არ მჭირს, мама ალექსანდრე გალდავა, ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი, ჩემი მოძღვარი და უბრალოდ რჩევის სახით გავითვალისწინე მისი პოზიცია და დაუშვით ხა გადავწყვიტე რომ ეს სტუმარი აღარ მომეპატიჟებინა მისთვის, რა თქმა უნდა, ჩემი პროდიუსერის სახით ბოდიში მომეხადა და შემდეგში განამედო ეს სიტუაცია. თუმცაღა მე ხა სუფთა ადამიანური თვალსაზრისით თუ რატო აკეთებს ეს ის რასაც აკეთებს ეს ადამიანი, მართლა მაინტერესებდა რომ პირდაპირ ეთერში ყოფილიყო ეს ყველაფერი, მაგრამ იმიტომ რომ მე ყველაფერში თუნდაც გარკვეული არა ვარ, იმიტომ რომ მარხვა და იმიტომ რომ დავუშვათ აუცილებლად ამას პირდაპირ ეთერში გეუბნებით, თქვენ აგერ პირდებით რომ აუცილებლად მოწვეული იქნება ეს ადამიანი და აუცილებლად უბრალოდ აღარ მინდოდა კიდე ამ თემის გაფეტიშება, ესე ვთქვათ, რომელი თემის გაფეტიშებაც უნდათ თვითონ ამ ადამიანებს, ვინც არიან ხელის მომწერები და ამიტომ ძალიან დიდი უხერხულობა გამოიწვია. ეს мамаო რეკავს ყოფილი мама ალექსი, мама ესე ვთქვათ ბასილი რეკავს და იძახის რომ ეს იყო ჩაწყობილი, ეს სპეციალურად ჩამიწყეს, ეს იყო პროვოკაცია, ეს იყო დაგეგმილი თურმე მანამდე მამუკასი ბატონი ღლონტის და ბატონი ეროსი კიწმარიშვილის და ასე შემდეგ და ჩემი და ასე შემდეგ. მსგავსი მინდა გითხრათ, არაფერი არ ყოფილა, ერთადერთი რაც იყო უბრალოდ რჩევა ვკითხე ჩემს მოძღვარს და იმან მირჩია რომ ამ ეტაპზე არ ღირდა, თუნდაც ამ მარხვაში და თუნდაც ამ ყველაფრით გათვალისწინებდით, რადგანაც ეხა მე პრინციპში არც მაქვს იმის ამბიცია და არც იმის პრეტენზია რომ რაღაც ეხა ესეთი სასულიერო თემები ღრმად მქონდეს შესწავლილი. ყოველ შემთხვევაში ამაზე არც არასოდეს არ გამომითქვას პრეტენზია და არც მაქვს, არც მქონდა ამის ამბიცია და ზუსტად აქედან გამომდინარე ჩემმა მოძღვარმა მირჩია ესე
და მე დავემორჩილე მის თხოვნას და თუ ამერ შეხარ ამე უცნაური არის და ვინმე გონია რომ ეს ეხა პროვოკაცია არის სპეციალურად ბატონი ყოფილი დიაკვნის ანუ ბასილ კობახიძის მისამართით გაკეთებული კი ბატონო ეგონოს მაგრამ ეს ტყუილია ელემენტარულად მოხდა ის შემთხვევა რომელიც ყოველდღე შეიძლება მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში თუმცა მე ვიტყოდი რომ ბატონი Basili da Batoni sa mama Alexandre ძალიან დიდი ხნის მეგობრები არიან და მე შემიძლია ძალიან დიდი მოციწებით ვთხოვო თუნდაც მამა ალექსანდრეს პირადად ჩემგან თუ რა თქმა უნდა მე ამის უფლება მაქვს რომ აი დაჯდნენ ეს ორივე ადამიანი პირდაპირ ეთერში და ისაუბრონ იმ თემებზე რა თემებზე უნდა საუბარი ისაუბრონ ორივე ერთად იმიტომ რომ ორივე პროფესიონალები არიან ამ კუთხით და ორივე ძალიან კარგად ერკვევა იმ სიტუაციაში რა სიტუაციაში უნდა იყოთ იყვნენ გარკვეულები. ყოველ შემთხვევაში ის, რაზეც мама ბასილი იძახის დღეს, რომ ეს არის საშინელება და ეს არის უცმინდურება და ეს არის შავბნელი ძალები, რომელიც დღეს ესე ვთქვათ, საპას ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში და საპატრიარქოში კონკრეტულად მოქმედებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ანუ რა გითხრათ, აი აბსოლუტურად 12-10 წლის წინ სულ სხვა რამეს წერდა ქება დიდებაში ესე იგი პატრიარქთან და ნუ რა ვიცი მე წაგიკითხეთ კიდევაც ეს წერილი რომ მე უბრალოდ მე როგორც ადამიანს დამაინტერესა რა შეიცვალა ამ ადამიანში აი ამ წერილის მერე და ვიდრე დღემდე და ამიტომაც მინდოდა ზუსტად ამ ადამიანის მოწვევა მაგრამ უბრალოდ სათილოდ საჭირო და არ ჩავთვალე იმიტომ რომ რჩევა მომწეს ესეთი რომ დღეს ამ მარხვაში აღარ დამემძიმებინა ეს სიტუაცია და აღარ თავიდან აღარ გამეკეთებინა აქცენტი იმაზე რამაც ძალიან ააღელვა ხალხი და მე ვფიქრობ რომ აუცილებლად მართალია ეს სიტუაცია ეგერ ორი გნება თუ ორი სტატია ხო ეს არის დღევანდელი სტატია რატომ არ მოსწონს წარსულში мама ბასილ კობახიძეს ფხეთის ჯვარი და სამების ტაძარი ესეთი მთელი სტატია არის აგერ თბილისელებში და აგერ 12 წლის იგივე мама ბასილ კობახიძის სტატია წემსი კეთილში რომელიც აბსოლუტურად აი როგორც შავი და თეთრი განსხვავდება ერთმანეთისგან ისე განსხვავდება ეს ორი სტატია ერთმანეთისგან ხო და თუ ეხა ესეთი ბრალდებები ქონდა კონკრეტულად საპატრიარქოს მისამართით, კონკრეტულად პატრიარქის მისამართით, მაშინ არისო ეს ყველაფერი, მაშინ არისო და ამ ადამიანმა, აი უბრალოდ ამის გარკვევა მინდოდა. მეტი არაფერი მეღდა. უბრალოდ და რა თქმა უნდა ამის ჯერ ეს ერთი რჩევა გავითვალისწინე мама ალექსანდრეს იმიტომ რომ დღეს არის ყველაფერსო თავი დავანებოთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ მარხვა ისევ აღელვება ადამიანების და ისევ გაფეტიშება ამ არაფრის მთქმელი თემის ჩავთვალე არაფერ შედეგის მომცემად და ამიტომაც მოხდა ეს ამბავი რომ ბოდიში მოუხადე დღეს და ესე ვთქვათ აღარ დავპატიჟე გადაცემაში ყოფილი мама ბასილი და ამიტომაც თუ ვინმეს გონია და კონკრეტულად мама ბასილს გონია რომ აქ რაღაც პროვოკაციას ქონდა ადგილი და ძალით აგრძალეს მაესტროში ბასილ კობახიძე ეს ტყუილია და კიდევ ერთხელ მოუწოდებ თხოვნით და მიმართავ თხოვნით თუ ესეთი სურვილი აქვს დაუჯდეს თვითონ мама ალექსანდრეს და თუნდაც მე არა აქ მნიშვნელობა და ნახავთ ვინ არის მართალი და ვინ არის მტყუარი ოღონდ არა დღეს დამთავრდეს ეს მარხვა და მე მოკლედ მე ეს აზრი ამიტომაც დღევანდელი გადაცემის სტუმარი ესე ვთქვათ ბოლო მომენტამდე მე უკვე აღარ იყო შერჩეული და ვეღარც მოვასწრებდი იმიტომ რომ დღეს მთელი დღე ამ თემაზე მედიოდა ლაპარაკი და ყოველ შემთხვევაში ის სიტუაცია რომელიც ჩემი კონკრეტულად პიროვნული გადაცემა საავტორო გადაცემაა და რასაც მინდა იმას გავაკეთებ ეს კონკრეტულად ყოფილ мама ბასილს მინდა მიმართო რასაც მინდა აბსოლუტურად იმას გავაკეთებ თუ გნებავთ გადართეთ თუ არ გნებავთ ნუ გადართავთ ყოველ შემთხვევაში მე ჩემი მოძღვრის
რჩევას ვიზიარებ ამ შემთხვევაში, ზოგჯერ არის ხოლმე რომ არ ვიზიარებ ხოლმე, ეს ის შემთხვევაა, როცა ვიზიარებ და ამიტომაც გადავწყვიტე და ჩავთვალე საჭიროთ რომ არ დავეპატიჟებინეთ დღეს ამ გაგანია მარხვაში და ეს შეხვედრა რა თქმა უნდა გადამედო. ეს ყოველ შემთხვევაში რაც მინდოდა მეთქვა ეს არის და მე უბრალოდ მიკვირს თქვენ დღეს აქ არ ახართ, მე ამაზე აღარ გამამახვილებ ყურადღებას, რადგან არ ახართ ამას სხვა დროისთვის დავიტოვებ ამ შეკითხვას თქვენთან. მოიმე ბოდიში. ამ შეკითხვებს თქვენთან სხვა დროისთვის დავიტოვებ და რა თქმა უნდა ძალიან აღელვებული ვარ მეც და ყოველ შემთხვევაში მინდოდა რომ დღეს ვრეკავდი საპატრიარქოშიც, ვრეკავდი პატრიარქის მისამართითაც, მინდოდა რომ უწმინდეს დავუშვათ ცოდნო და ის რასაც ვაპირებდი, იმიტომ რომ ვთვლი რომ უაღრესად მნიშვნელოვანია დღევანდელი ის სიტუაცია, რომ ხალხში, საზოგადოებაში ისეთი აზრი არ გაჩნდეს და ისეთი აზრი არ დაფიქსირდეს, როგორი აზრიც უნდათ რომ დაფიქსირდეს და თუნდაც ამიტომაც მოყვა ესეთი ნებათა ღელვა ერთ გადაცემაში ამ სტუმარს, არ მოპატიჟება არ მოპატიჟებაში. და ეხლა ვიგრძენი თუ რამდენად სერიოზულია და რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის ეთერში გამოჩენა და თქმა იმისა, თუ რამენაირად არ ვიცი ჩირკი მოსწონ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენს მის უწმინდესობას და კონკრეტულად სხვა სასულიერო პირებს ჩვენ საპატრიარქოში. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კი ამ დროს რუსული ტელეკომპანიები დააჯარიმა და უხარიათ რომ ფულს გადაუხდიან ნტვ, ტვ ცენტრი, რუსია, კულტურა და პირველი არხი რუსეთის, ეს უკვე მესამეჯერ არის დაჯერიმებული, 500,000 ლარის ოდენობით განისაზღვრა ჯარიმა, ხო, პირველი არხის ჯარიმა 1,000,000 ლარის ოდენობით განისაზღვრა, ასე რომ ძალიან შეეშინდათ რუსებს, რუსულ ტელეარხებს და ტირიან, დღეს დილიდან სტირიან. სტირიან და აღარ იციან, საიდან მოიძიან და გადაიხადან ეს ხალხები. აღარ იციან. Ну, შაშკინის თემას გაიგებდით. პირდაპირ უკრეს თავი მინისტრად. არა. განათლების მინისტრად, აი პირდაპირ ციხეებიდან აიღეს და ვუ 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 ზე ნიმისავით. ნუნჩაგო კი არა, რა ქვია იმას? რო გაუშვებ და უკან რო ბრუნდება, ბუმერანგივით, აი ბუმერანგივით ესე ატრიალებენ მინისტრებს და ესე კრუგზე დადიან დგდგდგდგდგ მერე მეორე ჩუ. ხოლო ნიკა გვარამია ევროპაში გაუშვეს სასწავლებლად, გახსოვთ თქვენ ესეთ როგორი პრინციპია, იცით? ან მინისტრები ადგილებს იცვლიან, ან და სასწავლებლად მიდიან ხოლმე, როგორც ოქროშვილის შემთხვევაში იყო და არა მარტო ოქროშვილის შემთხვევაში, ძალიან ესე იგი ჯერ მინისტრები არიან და მერე მიდიან ხოლმე სასწავლებლად. მე მგონი პირიქით ჯობია რა, რომ ჯერ ისწავლონ და მერე მინისტრები გახდნენ. შეიძლება ყველაფერი უკუღმა არის, ასე რომ მიხარია და პატარა მცირეოდენი ტაშით შეიძლება მივეგებოთ ნიკა გვარამიას სასწავლებლად წასვლას, სასწავლებლად ესე იგი სწავლა და სწავლა. ვინ გვიანდერძა? ლენინმა. ხო გვიანდერძა ლენინმა. ხო და ზუსტად აი ამ ანდერც მიყვებიან და მიყვებიან ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, თუ არაყოფილი, თუ როგორ დავარქვა, არც ვიცი, ყოფილი არაყოფილი, რა მნიშვნელობაა ყოველ შემთხვევაში. ეხ,
სახშიად ვაკვირდები ხოლმე, რომ რა უნდა თქვა, რომ თქვა, რომ ამ ხელისუფლებიდან გამოშვებულები არიან, ან გამოგდებულები არიან, ან რაღაცა მარტო თვითონ რო იციან, ეს ძალიან ცუდად რო აღწაკვი და არა იცით მე რამე, ზედკარ მე ამას ისედაც ვფიქრობდი. ამას ისედაც ვაპირებდი, უბრალოდ ეხლა მოხდა ეს ყველაფერი, თორე ამას აი ზუსტად სააკაშვილმა გააკეთა, ის ასეც მე ვფიქრობდი ამდენი ხანი. ამდენი ხანი მინდოდა სასწავლებლად წასულიყავი. სასწავლა არ მინდოდა და მინდოდა და მიმიხვდა. მიმიხვდა ჩემი პრეზიდენტი, მიმიხვდა მწვანე ბიჭკიანი და აჰა. ოქროთ რა. თვითონ გამიშვა. ეხა ადგება და სხვას გაუშვებს, მე იმას გაუშვებს. ამას მე ძალიან გამიკვირდა, რომ რატო არ გაუშვა სასწავლებლად წა, რა ქვია. კახალომაია. ძალიან მინდოდა კახას რო ესწავლა რა. ან ბენდუკიძეს როგორ მინდოდა რო ესწავლა. ძალიან მინდა და პირველ მერხზე ლომაია და ბენდუკიძე ერთად რო იჯდებოდნენ, ეს ჩანტით ეს ბენდუკიძე თავის ძალიან კაი იქნება. ზაზაზა ბეგაშვილი ა ჩინეთში სასწავლებლად რა იქნებოდა, მახსოვს პირველად სასწავლებელში რომ მიმაბარეს ბლამ პაპამ პაპომ აი ეგ ანუ ძალიან კარგია, ცოტა ხანში სააკაშვილი წავა სასწავლებლად და ეგ იქნება. ხო არ ნე რაღაცას ხო არ გძნობთ, კარმა ხო არ დაბერა რაღაც, რაღაც უცნაურმა კარმა ხო არ დაბერა და ხო არ გძნობთ მოახლოვებას. ა მე მგონი გძნობთ რაღაცის მოახლოვებას. მე ყოველ შემთხვევაში ამას გრძნობ და აბა ნახე და მე მგონი გვარამი ამაც იგრძნო რაღაც აი ტანის მოძრაობით იგრძნო და იცი რა გაუხარდა რომ იქითაც წვადი არ დაწოდა აქეთაც შამპური და აх და აი დროზე ადრე გამოეცალა ამ სიტუაციას ისე რომ გაზაფხულისთვის აღარც აღარავის ემახსოვრება გვარამია. ის მაინც გითხარით ვინ მიდის სასწავლებლად, ვინ რას უმიზნებთ, გითხარით რა. რა მოხდა კაცო, სწავლაც ის ხო არ არის არა ეს დახურული ინფორმაცია. მოგვაწოდეთ, გახსენით, გახსენით ინფორმაციები, გახსენით რა. სასწავლებლად ვინ მიდის ამის შემდეგ ძალიან მაინტერესებს რა. მოკლედ რა გითხრათ. ყველაფერი თქვი, ქუთაისის მერი, ნუ რა დამართეს, კარგად იცით ახლა თქვენს. ქუთაისის მერს რო უთხრეს, რა დაგრავი არ უნდა დაგეყარაო, იმის მერე ჩაიკეტა. სამი დღე იფიქრა და დღეს განცხადება დაწერა. ეხ, ქუთაისი ქალაქია, ინდუსტრიის მშენებელი, წყალტუბოკი მხარე არის, მისი დამამშვენებელი. ძალიან მაგარია რა. ქუთაისის მერი შეიძლება, არ შეიძლება რომ თბილისის მერი ეს თბილისის მერიც ესე უცბად იღებს ეს გადაწყვეტილებას. ვითარცა ქუთაისის მერი? ქუთათურებო, ეს სულ თქვენი დამსახურებაა. ესე მალე რომ დგებიან თქვენი მერები. აი თბილისის მერები ვერ დგებიან ესე მალე როგორც ქუთაისის მერები დგებიან. რატო ხდება ეს ამბავი? თუ თბილისში ნაგავი არ არის. ა? ა თბილისში ნაგავი არ არის კაცო. თბილისში როგორ არის ნაგავი? არ არანაირი ნაგავი თბილისში არ არის, როგორ გეკეთებათ? აი რა кай იქნება ისე, ა ქუთაისის მერის მაგალითი აიღე რა. აიღე, აიღე მწვანე ბიჭკიანო, აიღე. ქუთაისის მერის მაგალითი აიღე, აიღე, აიღე. ერთხელ ხო შენ შეგიძლია რომ აიღო ვიღაცის მაგალითი? სულ შენგან უნდა ვიღებდით კაცო მაგალითებს? კარგი, მონკლერის კურთხები გვაქვს. ჩვენ პიჯეკები გვაქვს, ნუ ეგეთი ვერა გვაქვს, როგორც შენ გაქვს, მაგრამ ნუ მაინც ვკაჭავთ რაღაცას. ერთხელ შენ მოგბაძე რა. მოგბაძე არ შეიძლება. მაგ პიჯაკს მაინც დავი, მაინც ამოვთხრი. მაინც ამოვთხრი მაგ პიჯაკს, მაინც. ესე იგი გამწარებული კურთხებს ყიდულობს და ყიდულობს, ყიდულობს და ახალი დიზაინის ჩაცმაზე გადავიდა და გადავიდა ჩაფენილი კაშნეებით და აუ და უკვე აბსოლუტურად სხვანაირად დადის რა. აი იცის უკვე, აი მაგრამ არის კაცია და ბუნება, კაცია და ბუნება, კაცია და ბუნება. არის ადამიანი, რომელსაც არასოდეს არაფერი არ უხდება.
არის ადამიანი, რომელსაც აი ეს გაძვალთხავებული დახეულ დაკონკილი რო ჩააცვა, მაინც უხდება. იმიტომ რომ სულისგან სილამაზე, სილამაზე და სიმშვენიერე გამოდის. Arian, e gaborotebuli adamianebi, ro es sinirat siatre Louis Vuittonebi, aketam khares, aketam khares, imisini raqvi Hermesebi da Kenzuebi da a da u da u da Monclerebi da a da zela, batagdadanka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 dankadankadankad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 
is Sulidan, Zizri, Zizri, then Zizri, God web in a tazets, Nikavzets, Kissersets, Schubzets, ah! Araperi are a zuchteba. I have a bedduk in the shale when I'm a mortes. I mitrarit, I bedduk in the shale when I'm a mortes. Armeuits, that's mortes. Magazan, magra mortes. Pioneris, Pamokreshar Lebiro, what how is pioneris, a tetzleb, tetzleb, tetrisarochkev, who is it? Ai gati cu debiro ico xom. Getre bide show de bide. Ah, butsebi, butsebi. Ah, pech murtalis butsebi ma uxteba magra. On kedelze da kide buli butsebi. Da pep. Pechi shvedi ro tatkala punob saxia. Tavis patara chantit. Pambis tin debiro icha che buda. Urezino, urezino tin debi. Xoici. Xoi ko xom. Mero suerti naske biro etsa xom. Mede ay rezina agaram bodis. Ra ve gari ma shoy cha cha chuli roga. Su urezino. Im rezinat, kamu adrob de khome da midio da rakhan, rakhan. Ase da amgvarat minda gitkhrat rom sasavleblat droa. Qvelani sasavleblat. Ustavleli vaji katsi sibereshi gamtsardebis. Ai tu rogor iqo? Kartlis chirsa ver vin mostulis. Tu ar brzeni enam ceuri. Ip kli gvarzlat garda ikca zed mobrunda cetsxlis keuri ertmam terman atsva sasis. Orman tsarikseviz bevri ese darcha tsodvisagan katsi qtisgan shena ceuri. Turkis, parsi, leki, osi, cherkes gligvi didokisti srulat kartlis mterni iqne qela mtsakra titokhishti. Merme shina da ishalnen zmam moudua zmasatisti. Tavis tavsa khmali ices gulta moiqvedres khishti ra mamali squiz mamasa. Dachter des da tsarekidos tsvas semos da tvit itsemos da kochros da daekidos ra orive dagalulni zaglman nakhos pirikidos egret kartli da kakheti darcha turkta lekta didos meki farao magram chemi satkivari ara faraos metad mtsaret guli mtkiva majrjolebs da tanshi mzaraos sakit sitqvam shvediero pirom zisam zis mkhareo vezeme da sheni mzgavsi miag versat veru nakheo Giajebi, du gamtsirat. Mokude shens mkerts dammarkheo. Da 300 tselia gatsiruli qvos. Ai es gatsi. Es gatsi 300 tselia gatsiruli qvos. Aba vin aris es gatsi? Vin aris es gatsi? Vin aris, vin aris, vin aris? David Guramishvili. Diaxt. Giajebi, nu gamtsirao, mokude shens mkerts dammarkheo. Da Mirgorodči adresas. Mirgorodči. Ves. Dakut. Auzilebat mohteba. Misi andertis asruleba. Dres tu ara khval. Darcmunebuli var amash. Darcmunebuli var amash. Anda kham pikrob khome. Raze vilaparako. Raze sheileba vilaparako. Mazianze. Mazianze sheileba. Nu ar șeile. Sanadzleo, sanadzleoze, ara. Argit, tau kruge, hme, hute kruge, albat, miu divar, anar miu divar, mokle da concretulat, me minda githrat, humroba, ikiti, ozda, ehla minda githrat, rom, განცხადებას სერიოზულს გავაკეთებ მე. ჩემთვის სერიოზულს, რა თქმა უნდა, ვისთვის სერიოზულს, ვისთვის არა. Და ამას შეიძლება ულტიმატუმის სახით მივცე. Შემდეგ მოხდება ისე, რომ
დავფიქრდებით ყველანი ერთად. Რა უნდა მოვიმოქმედოთ? დაფიქრდებიან პოლიტიკოსებით, საზოგადოების წარმომადგენლებით, ჩვეულებრივი ხალხით, ცნობილი თუ არაცნობილი სახეები და ადამიანები. Და ყველანი ერთად მივხვდებით, რომ ვიღუპებით. Სანამ ამას არ მივხვდებით, მე ხა მეათე წელს დავარტყავ ერთი და იგივე, მეოცე წელს, ამას უკვე აღარავით არის მნიშვნელობა აღარა. Ასე რომ, მე მგონი შეგაწყიდეთ თავი ჩემო. Საყვარელო თუ არასაყვარელო ხალხო? ჩემთვის საყვარლებო მაინც. Ყველა, ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ძალიან მიყვარდეთ თუ ყველანი. Ზიზღით მართლა არავის არ გიყურებ, ფიცა ვარ. ყველაზე დიდ საფიცას თუ კი რამე გამაჩნია ამ ქვეყანაზე. მართლა არავის არ უყურებ ზიზღით და ღმერთმა დამიფაროს ზიზღით ყურება. მაგრამ გასაკეთებელი ჩემი აზრით მაინც ერთი გვაქვს. იმიტომ რომ საერთო ერთი ქვეყანა არ დაგვეღუპოს. Ასე რომ დავფიქრდეთ, რა ვიცი, მე დავფიქრდები ცოტა სულიერად, ფიზიკურად. განვიწმინდები ამ მარხვაში. Იყოს ეს მარხვა ქრისტეს შობისა ჩვენთვის სერიოზული აწონდაწონის ფაზად და აღარ გადაგლით მეც და იმ განცხადება თხოვნა ულტიმატუმსაც მალე შემოგთავაზებთ. კარგად ბრძანდებოდეთ. Thank you.